가말점은 주일파수 마구리배송. 주일파수 텔레비전에서 마구리배송. 아이 우거에 메오레드 모게 싸움에 빚 모라 후리다. 로고트 지나 가다체마심 모기 에빚 춘 가다체마 에트네브 플로라 파우나스 다 이르디바 파우나 플로라스 제라라 호트 파우나스 다 이르디바 이르디바 파우나 이르디오 파우나 테스트 ჩვენი ბეწო სამშობლის სამშობლოს ფაუნა და იხტიბარ ფაუნა თევზები ძალიან მდიდარი იყო ძალიან მდიდარი იყო მიხეილ სააკაშვილის გამეფებამდე. მიშა სააკაშვილის მთავრობაში მოსვლამდე. საქართველოს ტყეები მდიდარი იყო ლომეულით, ჟირაფეულით, ნიანგეულითა და პინგვინეულით. საქართველოს მდინარეებში, ტბებსა და ოკეანეებში უხვად იყო თართი, ლოქო, ზვიგენი, ორაკული, ლურჯი, ვეშაპი, სალამანდარა და იხტიბარ ფაუნის თევზების კიდევ მრავალი წარმომადგენლობა. საქართველოში, ჩვენს ბეწო სამშობლოში 2003 წლამდე ასევე შემორჩენილი იყო გამყინვარების დროს გადაშენებული ფაუნის რამდენიმე წარმომადგენლობაც კი. გთხოვთ ჩართოთ ჩემი სიტყვების დამადასტურებელი ფირი. დაძმინდა ჩაფიქრებულა შეხურებს ისგრის ვარსკვლავსა ნათობის ხივებს მაღლით ფენს თავდადებული საფლავსა ვუბრუნდებით სტუდიას.
თქვენ ტელევიზორის მაყურებლებამ მკითხათ, რა დაემართა იმ გადაშენებულ ცხოველებს, თუ თევზებსაო, თუ ფრინველებსაო? მეც ახლა გიპასუხებთ. ეს მეტასტაზები გამოიწვია მეტამორფოზები, მეტამორფოზა გადაშენების სინონიმია. ხო და ეს მეტამორფოზა გამოიწვია მიხეილ სააკაშვილის დაუდევარმა საქციელებმა. გახსოვთ ალბათ, როგორ მოუწოდა ახალგაზრდებს კოიტუსით დაკავებულიყვნენ ბუჩქებში, ანუ ტყეში, და ტყე ვიში თავშესაფარია? ფაუნის და ირტიბარბა, ან თევზების, არა ცხოველების და ფრინველების. შენსია ეს სექსი, არა? შენსია ეს ხორცელ ურთიერთობას მონოტრებული ახალგაზრდობა ტყეს და დაფრთხა ფაუნა. ზოგმა თავს უშველა მეზობელ ერთმორწმუნე სახელმწიფოებს შეაფარა თავი, ზოგმა მეტამორფოზა განიცადა, ზოგი კი ამოწყდა, მოკვდნენ, გარდაიცვალ. მაგრამ პესიმიზმს მომივეცემთ, ტელევიზორის მაყურებელი. უწმინდესი და უნეტარესის ლოცვა კურთხევით, გადაგვარებული ფაუნისა და იხტიბარ ფაუნის წარმომადგენლებმა მყარი ადგილი დაიკავეს ჩვენს საზოგადოებაში, მუსიკაში, ხელოვნებაში, ტელევიზიაში, მარაზმში, საგარეო და საშინაო პოლიტიკაში. განსაკუთრებით დიდია მათი რიცხვი განათლების სფეროში. და ხელოვნებაში. ანუ ყველგან. სულ ყველგან არია. გთხოვთ, ჩართოთ ჩემი სიტყვების დამადასტურებელი მორიგი ფირი. Gesturpa da sanna re
კვლავ დავბრუნდით სტუდიას. აი რა გამოიწვია, როგორი მეტასტაზები გამოიწვია. ხო, გამოიწვია ჩხუბმა, აურზაურმა და აყალმაყალმა. ასე ქემშვიდობება გმორაღურის მორიგი გადაცემა. სტუდიაში თქვენთან ერთად იყო მაინრიდ კოტო. ვერსაბილცავს მათგრძნობას სიმუქთლე სიმრუდეა, მათი გული შენისა ტრფობის ფართო ბუდეა. ჩემო გაერგო ქვეყანა, რაზედ მოგიწვენია, ასმო თუ არ აქვს ხოლოს მომავალი ჩვენია. ასმო თუ არ აქვს ხოლოს